იყო თუ არა თქვენი პასებით სულხან ნოლაშვილი წინაშეწყობის პოლიტიკური მარი, რომლის ძიანში კომპენსაცია დააგეს ევროპის სამართლებრივ სახელმწიფოს. ვერ გეტყვით, არა მგონია რომ პოლიტიკური პატიმარი ყოფილიყო, ამიტომ ამ საქმეს კარგად არ ვიცნობ, მაგრამ თავისთავად ეს როგორ გითხრათ, ისეთ საქმეა, რომელსაც ნაკლებად ვიცნობ, მაგრამ პოლიტპატიმარი ეს კაცი არ იქნებოდა, იმიტომ რომ არ იყო პოლიტიკოსი ის. ისაც ჩინოვნიკურ დანაშაულზე იყო, რადგანაც ვიცი ქრთამზე და შემდეგ ამაზე ეს დიდი პიარ კამპანია აგორდა, რომ წამება ისა ესა, რაც მე მგონი ტყვილია. კადრები არ მინახავს ნაწამების არ მინახავს ნაწამების და დარწმუნებული ვარ რომ ნაწამები ეს არის ეს მითოლოგიას ძალიან ხო მოიჯერებთ ესე იულად.